მართლმსაჯულება პარალიზებულია, წარმოიდგინეთ. პროკურატურამ, რომელსაც აკონტროლებს ფარცხალაძე, უნდა გამოიძიოს საქმეები, რომლებშიც ფარცხალაძე ფიგურირებს. ამის შესახებ იურისტმა ლია მუხაშავრიამ კვირის პალიტრისთვის მიცემულ ინტერვიუში განაცხადა. მუხაშავრიამ შესაბამისად უპასუხა ჟურნალისტის კითხვას იმის შესახებ, იმ ფონზე, როცა პროკურატურას ფარცხალაძე აკონტროლებს, გამოიძიებს თუ არა ეს უწყება საქმეებს, რომლებშიც თავად ფარცხალაძე ფიგურირებს. ცხადია, რომ არა. როდესაც არაფორმალური მართლობის საფრთხეებზე ვლაპარაკობ, სწორედ ეს იგულისხმება, რომ ფარცხალაძე, რომელიც არ არის ფაქტობრივი პროკურორი, ოფიციალურად პირი და ის ახასრულებს ქვეყანაში მართლმსაჯულებას, არის ჯალათიც, გამჯელიც, არის სასჯელის შემფარდებელიც და მისი აღმასრულებელიც, განაცხადა მუხაშავრია. მისივე თქმით, თუ ხელისუფლება არ გამოფხიზელდა ფარცხალაძე, მათ პოლიტიკურ სარდაფში ჩაიყოლებს.